ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ აბაშიძე ქვემო ალექსეევკის მოსახლეობას შეხვდა შეხვედრაზე სამგორის მაჟორიტარობის კანდიდატმა ინფრასტრუქტურულ და კომუნალურ პროექტებზე ისაუბრა რომლის მოგვარებასაც ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ აპირებს. მოქალაქეების თქმით მათ ამ დრომდე არ მიწეოდებათ გაზი და გაუმართავია წყალგაყვანილობა. ბევრი ქუჩებია სადაც ელემენტარული კანალიზაცია წყალიერებს ნორმალურად. ყოველთვის პირდებოდა სწორედ ამ პრობლემის მოგვარება, მაგრამ უკვე 8 წელი გაიარა, 19 წელიწადია და ეს არ გადაჭრა. ჩვენ პირდებით, რომ ეს პრობლემა იქნება გადაჭრილი.